Eklavisa ubrot საზოგადოებრივ საქონელსა და საერთო რესურსებზე. Არის ესეთი გამოთქმა, რომ ყველაზე კარგი ის არის, რაც უფასოა. Მაგრამ აქვე უნდა დავსვათ კითხვა, არსებობს თუ არა საერთოდ უფასო საქონელი? Და შეიძლება უპასუხოთ კიდევაც, რომ საერთოდ ეკონომიკაში უფასო საქონელი ეს განსაკუთრებული შემთხვევაა. ეკონომიკაში საერთოდ საქონლის უმრავლესობა განაწილებულია ბაზრებზე. Და ამდენად აი ამ ბაზრებზე განაწილებულ საქონელში მყიდველები იხდიან ფულს, ანუ მასში რისის შეძენაც მათ უნდათ, ხოლო გამყიდველები იღებენ ფულს იმ საქონლის სანაცვლოდ, რაც მიაწოდეს მათ მომხმარებლებს. ასეთი საქონლისათვის ფასი არის სიგნალი, რომლის მიხედვითაც მყიდველები და გამყიდველები იღებენ გადაწყვეტილებებს ამა თუ იმ პროდუქციის შეძენასთან ან გაყიდვასთან დაკავშირებით. მაგრამ როდესაც საქონელი უფასოა, მაშინ საბაზრო ძალები, რომლებიც ჩვეულებრივ ეკონომიკაში რესურსებს ანაწილებენ, უკვე ფაქტიურად აღარ მოქმედებენ. დიახ. Ჩვენ შეგვიძლია ანალიზი გავუკეთოთ სწორედ ამ საკითხს და არ უნდა ვთქვათ, რომ საერთოდ კერძო ბაზრები ვერასოდეს ვერ მოგცემს იმის გარანტიას, რომ ისინი აწარმოებენ და მიაწოდებენ იმ საქონელს, რომელსაც შეიძლება ვთქვათ, რომ ფასი არ აქვს. ასეთ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი რჩება. ეს არის სამთავრობო პოლიტიკა, რომელსაც შეუძლია ბაზრის ასეთი ჩავარდნის დაძლევა და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. ეხლა რამდენად კარგად ახერხებენ, აი კითხვა შეიძლება დავსვათ, რამდენად კარგად ახერხებენ ბაზრები იმ საქონლით უზრუნველ ყოფას, რომელიც საზოგადოებას სჭირდება? აი ეს პასუხი, კონკრეტული პასუხი ამ კითხვაზე დამოკიდებული იქნება ალბათ იმ საქონლის განსაზღვრაზე, რომლის მიხედვითაც ვსვამთ კითხვას და რომელიც შეიძლება განვიხილოთ მოცემულ მომენტში. ჩვენ წინა ლექციებზე განვიხილეთ სხვადასხვა სახეობის ბაზრები და მათ შორის ერთ-ერთი იყო ნაყინის ბაზარი, რომელზედაც ვნახეთ, რომ ნაყინის ფასი თვით რეგულირდებოდა მოთხოვნისა და მიწოდების შესაბამისად. ეს წონასწორობა სამომხმარებლო დანაზოგისა და მწარმოებლის დანაზოგის ჯამის მაქსიმიზაციის საშუალებასაც იძლეოდა. მაგრამ აქვე ამავე ლექციაში წინა საკითხის განხილვისას აღნიშნეთ ისიც, რომ ალუმინის მწარმოებლებს არავითარი სტიმული არ აქვთ იმისათვის, რომ შეწყვიტონ ჰაერის დაბენზურება და როგორადაც არ უნდა იყოს, ჩვენ იმის იმედი ნამდვილად არ უნდა ვქონდეს, რომ ისინი შეწყვეტენ ალუმინის წარმოებას იმდენად, რამდენადაც მათ იციან, რომ ის ჰაერს დაბენზურებს. და აი ამდენად ბაზარზე, სადაც ჩვეულებრივ მყიდველები და გამყიდველები არიან და როდესაც ისინი გამყიდველები ძირითადად არ ითვალისწინებენ თავიანთ ქმედების გარეგან ეფექტებს, ამ შემთხვევაში ვამბობთ, რომ ბაზარი კარგად ვერ მუშაობს. თუ კი ჩვენ ვიტყვით, რომ ნაყინის ბაზარი ეფექტიანია, ეფექტურად მუშაობს, ამას რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით ალუმინის მწარმოებელ ქარხანასთან, როდესაც საქმე ეხება ჰაერის სისუფთავეს. როდესაც ეკონომიკაში არსებულ სხვადასხვა სახის საქონელზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში შეიძლება მოვახდინოთ მათი ჯგუფებად დაყოფა, რათა უფრო კარგად მოვახდინოთ მათი ანალიზი. ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ ვახსენოთ ასეთი რამ. ჯერ პირველ რიგში აეს ვაჩვენოთ.
ვაჩვენოთ ასეთი რამ რომ როგორი არის ეს საქონელი? არის თუ არა ეს საქონელი მეტოქეობის უნარიანი ან არის თუ არა გამორიცხვადი? ამის მიხედვით, ამ კითხვებზე პასუხის მიხედვით, საქონელი შეიძლება განვიხილოთ ჩვენ როგორც განსხვავებული სახის პროდუქცია, რომელსაც სხვადასხვა დანიშნულება აქვს ბაზარზე. ამის მიხედვით, საქონელი შეიძლება იყოს, როგორც აღნიშნეთ, გამორიცხვადი, რომელიც ადამიანებს, აი, გამორიცხვადობა რაც ნიშნავს, რომ ადამიანებს ხელი შეუშალოთ საქონლის მოხმარებისაგან მიიღოთ სიამოვნება, ან მოიხმარონ ეს საქონელი. რამდენადაც კანონმდებლობა აღიარებს და აღსრულებაში მოყავს პირადი საკუთრების, კანონი პირადი საკუთრების შესახებ. აი, ამდენად შეიძლება ადამიანებს ხელი შეუშალოთ ზოგიერთი საქონლის გამოყენებისაგან. ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ საქონელი არის მეტოქეობის უნარიანი, ანუ ერთი პიროვნების მიერ საქონლის გამოყენება ამცირებს თუ არა მეორეს მიერ მისი გამოყენების შესაძლებლობას. აი, ამით განსაზღვრავთ, არის თუ არა ეს საქონელი მეტოქეობის უნარიანი. და ყველა ამის გათვალისწინებით, ორივე ამ ფაქტორის გათვალისწინებით, საქონელი შეიძლება იყოს ოთხი სახეობის. ეს არის დაყოფა, მათი მოვახდინოთ: კერძო საქონლის მიხედვით, საზოგადოებრივი საქონელი, საერთო რესურსები, თუ რაღაც საქონელი და ერთი სახეობა, რომელიც ჩვენ ბუნებრივი მონოპოლიის ფორმით, სახით შეიძლება წარმოვადგინოთ. ეხლა განსაზღვროთ ჩვენ თითოეული მათგანი, რა არის დაუშვათ კერძო საქონელი და როდის აქვს კერძო საქონელს საქონლის არსებობას ადგილი. კერძო საქონელი არის როგორც გამორიცხვადი, ასევე მეტოქეობის უნარიანი. მაგალითად, ნაყინი. ნაყინი შეიძლება ვთქვათ, რომ არის გამორიცხვადი, ვინაიდან შეგვიძლია პიროვნებას ხელი შეუშალოთ ნაყინის ჭამაში. ამისათვის მხოლოდ ის არის საჭირო, რომ მას არ მივცეთ უბრალოდ ნაყინი. ნაყინი მეტოქეობის უნარიანიცა, ვინაიდან თუ ერთი პიროვნება შეჯამს მოცემულ ნაყინს, ამავე ნაყინს ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეჯამს მეორე ადამიანი. ეკონომიკაში საქონელთა უმრავლესობა ნაყინის მსგავსად კერძო საქონელია. როდესაც ვაანალიზებდით ჩვენ მოთხოვნას მიწოდებას, მაშინ აღნიშნავდით, რომ საქონელი, რომელსაც განვიხილავთ, შეიძლება იყოს არა მხოლოდ გამორიცხვადი, არამედ მეტოქეობის უნარიანი. შემდეგ გვაქვს ასევე საზოგადოებრივი საქონელი. საზოგადოებრივი საქონელი, რომელიც არც გამორიცხვადია და არც მეტოქეობის უნარიანი. ანუ ადამიანებს ხელს ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეუშლით ასეთი საქონლის გამოყენებისაგან. და ერთი პიროვნების მიერ ამ საქონლის გამოყენება ნამდვილად არ უშლის ხელს და არ გამორიცხავს მეორეს მიერ მისი გამოყენების შესაძლებლობას. მაგალითად, თავდაცვის უნარიანობა, რომელსაც სახელმწიფო უწყობს ხელს მის გამტკიცებას, მის განვითარებას, ის ნებისმიერის უსაფრთხოებას იცავს. ერთის მიერ მისი გამოყენება, რომ თავი იგრძნოს უსაფრთხოდ, ნამდვილად არ უშლის ხელს, რომ მეორემაც ასევე უსაფრთხოდ იგრძნოს თავი. შემდეგი სახეობა საქონლისა, ეს არის საერთო რესურსები. საერთო რესურსები ხასიათდებიან შემდეგი ნიშნებით, რომ ისინი არიან მეტოქეობის უნარიანები, მაგრამ არა გამორიცხვადი. მაგალითად, თევზები ოკეანეში, ზღვებში არის მეტოქეობის უნარიანი. როდესაც ერთი პიროვნება თევზი ჭერს, სხვა პიროვნებას ნაკლები თევზის დაჭერის შესაძლებლობა აქვს. მაგრამ თევზი არ არის გამორიცხვადი საქონელი, ვინაიდან თითქმის შეუძლებელია მეთევზეს ხელი შეუშალოთ მის მიერვე დაჭერილი თევზის გამოყენებაში. როდესაც საქონელი გამორიცხვადია, მაგრამ არა მეტოქეობის უნარიანი, ამბობენ, რომ ამ საქონელზე არსებობს ბუნებრივი მონოპოლია.
მაგალითად, განვიხილოთ სახანძრო დაცვა ნებისმიერ პატარა ქალაქში. Ამ შემთხვევაში ძალიან ადვილია ადამიანებს არ მივცეთ ამ საქონლის გამოყენების საშუალება. Ამისათვის მხოლოდ ის არის საჭირო, რომ მეხანძრეებმა ცეცმუდებული სახლი არ ჩააქროს, მაგრამ სახანძრო დაცვა არ არის მეტოქეობის უნარიანი. მეხანძრეები უამრავ დროს ხარჯავენ ხანძრის მოლოდინში, ასე რომ ერთი დამატებითი ოჯახის დაცვა ხანძრისაგან ვერ შეამცირებს სხვების დაცვის შესაძლებლობასაც, რომ სხვა მეორე შემთხვევაში მათ ასევე დაიცვა სხვა ოჯახების და ოჯახები ხანძრისაგან. დიახ. აი ახლა ჩვენ შეგვიძლია უკვე ერთიანად წარმოვადგინოთ რაღაც ცხრილის თუ რაღაც დიაგრამის ფორმის სახით საქონლის განსხვავებული ტიპები. რამდენად არიან ისინი მეტოქეობის უნარიანი ან რამდენად წარმოადგენენ გამორიცხვას? და შეგვიძლია ვთქვათ, რომ კერძო საქონელი არის თუ არა მეტოქეობის უნარიანი? არის. მაგრამ არის თუ არა გამორიცხვადი? ასევე არის. საერთო რესურსები მეტოქეობის უნარიანი არის, მაგრამ გამორიცხვადი არ არის. ასევე ბუნებრივი მონოპოლიებიც და საზოგადოებრივი საქონელიც, რომელზედაც უკვე ვისაუბრეთ. დიახ. აი ახლა შეგვიძლია ჩვენ უკვე ამის შემდეგ დავახასიათოთ კონკრეტულად საზოგადოებრივი საქონელი. იმის გასაგებად, თუ რით განსხვავდება საზოგადოებრივი საქონელი სხვა საქონლის სახეობებისაგან და რა პრობლემებს უქმნის საზოგადოებას, განვიხილოთ ერთი მაგალითი. და ეს მაგალითი იყოს დაუშვათ ფეიერვერკის მოწყობა ქალაქში. ფეიერვერკი ეს არის არაგამორიცხვადი, როგორც ჰქონდა საზოგადოებრივი საქონლის მიმართ აღნიშნული. ვინაიდან შეუძლებელია, რომ ვინმეც ქალაქის ნებისმიერ ადამიანს, მცხოვრებს, არ მივცეთ საშუალება უყუროს ფეიერვერკს. და ამავე დროს არც მეტოქეობის უნარიანია, ვინაიდან თუ ერთი პიროვნება მიიღებს სიამოვნებას მიციყურებით, ასევე სიამოვნებას მიიღებს სხვებით და სხვების მიერ მიღებულ სიამოვნებას ნამდვილად არაფერი არ აკლდება მისი ადამიანის, ერთი ადამიანის მიერ ყურებით. ახლა დავუშვათ, რომ თითოეულმა ადამიანმა შეაფასა ის სიამოვნება, რაც აღებულობს ფეიერვერკის ცხერით, დავუშვათ $10. მაშინ, თუ კი ქალაქში ცხოვრობს, დავუშვათ, 500 მცხოვრები, მაშინ მთელი თანხა, რომელიც უნდა იყოს მიიღოს ადამიანებმა და მთელი ისარგებლობა, რასაც ღებულობენ ფეიერვერკის ყურებით, $5000 შეიძლება შეფასდეს. ხოლო ის დანახარჯები, რომელიც საჭიროა ფეიერვერკის მოსაწყობად, დავუშვათ, რომ მხოლოდ $1000. მაშინ ფეიერვერკის ყურება, რა თქმა უნდა, ამ ქალაქის მაცხოვრებელთათვის საკმაოდ სარგებლიანი იქნება. მაგრამ შეუძლია თუ არა კერძო ბაზარს უზრუნველყოს აი ასეთი საზოგადოებრივი საქონლის მიწოდება მოსახლეობისათვის? ალბათ შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ კერძო ფირმამ, კერძო პიროვნებამ, რომ დაიწყოს ამ საქონლის მიწოდება, ანუ ამ შემთხვევაში ფეიერვერკის მოწყობა, ის ვერავისგან, მოსახლეობისაგან ვერ აიღებს იმ თანხას ყურებისათვის, რომელიც დაფარავდა მის დანახარჯებს და მისცემდა ასევე მოგებას. აი ამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი საქონლის წარმოება ნამდვილად არ არის სტიმული კერძო პირისათვის და ასე რომ ადამიანებს ამ შემთხვევაში არ აქვთ გადახდის სტიმულიც კი. ამ შემთხვევას უწოდებენ უბილეთო მგზავრის შემთხვევას,
უბილეთო მგზავრი, ეს არის პიროვნება, რომელიც სარგებლობს საქონლით, მაგრამ ამისათვის არაფერს არ იხდის. Ამისათვის არავითარ გადასახადს, როგორც აღნიშნეთ, არ იხდის. Აი ესეთი შემთხვევა შეიძლება მივიღოთ ჩვენ როგორც საბაზრო ჩავაზნა და ამ საბაზრო ჩავაზნის მიზეზი სწორედ არის ეს გარე ეფექტი. Თუ პიროვნება რომ კერძო პირი მაინც მოაწყობს ფეიერვერკს სარგებლობას მიიღებს მხოლოდ იმ შემთხვევაში ეს პირი თუ მათგან როგორც ახლა აღნიშნეთ გადასახადს აიღებს ახაცას გამოალთმებს თანხას მაგრამ ის ვერაფერს ვერ მიიღებს სიამოვნებას მიიღებს მხოლოდ ის პიროვნება ანუ რაღაც კეთილდღეობას მიიღებს ის პიროვნება ვინც ფეიერვერკს უყურებს ფეიერვერკის მოწყობის შესახებ გადაწყვეტილების მიღებისას პიროვნება კერძო პირი სარგებლობს იმითი რომ რაღაც შემოსავალს მიიღებს მაგრამ კი ამ პიროვნებისათვის ეს ფაქტი არავითარ შემთხვევაში არ იქნება მოგებიანი და მოგების მიმცემითი მიუხედავად იმისა, რომ კერძო ბაზარი ამ შემთხვევაში ვერ უზრუნველყოფს ფეიერვერკის მოწყობას, იგი შეიძლება გააკეთოს და მოაწყოს სახელმწიფომ. მთავრობამ, ადგილობრივი მთავრობის მიერ შეიძლება იქნას მოწყობილი. მაგრამ ადგილობრივი მთავრობა როგორ შეიძლება, როგორ მოაწყობს უფასოდ ისევ საზოგადოებისათვის? ალბათ არა, იმიტომ რომ როდესაც ის იღებს თითოეული მოქალაქისაგან გადასახადს, მას შეუძლია რაღაც განსაზღვრული თანხით გაზარდოს ეს გადასახადი, თუ კი ფიქრობს, რომ ყოველწლიურად დაუშვათ კონსტიტუციის დღესთან ან თავისუფლების დღესთან დაკავშირებით მოაწყოს ფეიერვერკი. ამ შემთხვევაში წინასწარ დაგეგმავს, რომ ამ მიზნისათვის მან რაღაც განსაზღვრული თანხით მეტი მიიღოს თითოეული ადამიანისაგან, რათა ჰქონდეს ხარჯები აი ამ ღონისძიების ჩასატარებლად. თუ კი ყველა ადამიანი გადაიხდის დამატებით ოზოლას გადასახადებზე, მაშინ ეს იქნება მისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი და სარგებლობის მომტანი, რამდენადაც მათ ჰქონდათ წინასწარ განზრახული, რომ ამით იღებდნენ $10 სიამოვნებას და მთავრობა მათ დაეხმარათ, ადგილობრივმა მთავრობამ მხოლოდ $20 შესთავაზათ მათ აი ესეთი კარგი სანახაობის, სასიამოვნო სანახაობის ყურება და სქერა. დიახ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ კი მთავრობა გადაწყვეტს, რომ მთლიანი სარგებელი, რომელსაც ღებულობს მოსახლეობა, დანახარჯებზე მეტია, მაშინ მას შეუძლია უზრუნველყოს საზოგადოებრივი საქონლის მიწოდება და შესაბამისად თანხები საგადასახადო შემოსავლებიდან მიიღოს და რა შემოსავლები აი აქედან გაიღოს შემდეგ მოცემული ღონისძიების ჩატარებისაგან, რის შედეგადაც ყველას ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდება. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ ზოგიერთი ისეთი საქონელი, რომელიც ასევე საზოგადოებრივი საქონელია და რომელიც ხელს უწყობს საზოგადოების მდგომარეობის გაუმჯობესებას. ასეთი შეიძლება დავასახელოთ ჩვენ საზოგადოებრივი თავდაცვა, შემდეგ ფუნდამენტური მეცნიერებების კვლევა, სიღარიბესთან ბრძოლის პროგრამები და სხვადასხვა, რომლებიც მიჩნეული არის როგორც საზოგადოების კეთილდღეობისათვის საზოგადოებრივი საქონლის არსებობა. ეხლა ვისაუბროთ დანახარჯის სარგებლობის ანალიზზე და იმის სირთულეზე, თუ როგორ ხდება საზოგადოებრივი საქონლის მაგალითზე ასეთი დანახარჯის სარგებლობის ანალიზის ჩატარება.
როგორც აღნიშნეს უკვე, მთავრობა საზოგადოებრივი საქონლის ძირითადი მიმწოდებელია, ვინაიდან კერძო ბაზარი თავისი ძალებით ეფექტიან ასეთი საქონლის ეფექტიან რაოდენობას ნამდვილად არ აწარმოებს. მაგრამ იმის გადაწყვეტა, რომ მთავრობამ ძირითადი როლი უნდა შეასრულოს, მხოლოდ პირველი ნაბიჯად შეიძლება ჩავთვალოს. მთავრობამ უნდა განსაზღვროს, რა სახის საზოგადოებრივი საქონელი მიაწოდოს მოსახლეობას, საზოგადოებას და რა რაოდენობით. და აი აქ მოვიყვანოთ კიდევ ერთი მაგალითი, რომ დავუშვათ, მთავრობა განიხილავს საზოგადოებრივ პროექტს, მაგალითად ახალი გზის გაყვანას. გადაწყვეტილების მისაღებად მთავრობამ უნდა შეადაროს ყველა ადამიანის მთლიანი სარგებლობა, რომელსაც მიიღებენ ისინი ამ გზის გაყვანის შემდეგ. და ასევე უნდა გაიანგარიშოს გზის გაყვანისა და მოვლის დანახარჯები. ამისათვის მთავრობამ უნდა დაიქირაოს მთელი რიგი სპეციალისტების ჯგუფი, ეს იქნებიან ეკონომისტები თუ ინჟინრები, რომლებიც აღნიშნულ კვლევას განახორციელებენ. სწორედ აი ამ კვლევის საფუძველზე დადგინდება, რა არის დანახარჯი გზის გაყვანისათვის და რა სარგებლობა მოაქვს მას საზოგადოების წევრებისათვის. ამ სამუშაოს ჩატარება უნდა ვთქვათ, რომ ეს საკმაოდ მძიმეა. გზატკეცილი ხელმისაწვდომი იქნება ყველასათვის და ამასთანავე მას ყველა უფასოდ გამოიყენებს. ამდენად არ არსებობს ფასი, რომელიც განსაზღვრავს მისი გზაზე სიარულის გამოყენების ღირებულებას. ვერავითარ შედეგებს ვერ მივიღებთ ჩვენ ვერც იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობის გამოკითხვას ჩავატარებ იმის თაობაზე, თუ როგორ აფასებენ ისინი ამ გზის გაყვანის სარგებლობას და რიცხობრივად როგორ შეუძლიათ მისი გამოხატვა. აი ამდენად ფაქტიურად შეუძლებელი იქნება გზის გაყვანის სარგებლის განსაზღვრა, მაგრამ ეს რომ ზეპირად ისე ზერელე გამოკითხვით ჩატარდეს და იქნას გაანგარიშებული, იგი რა თქმა უნდა ასეთი გზატკეცილის და გზის გაყვანამ შეიძლება გამოიწვიოს გაზვიადებული დანახარჯების არსებობა, რაც მის გაყვანას ხელს, რა თქმა უნდა, შემდგომში კიდევ გაყვანასა და სხვა სამუშაოებს ხელ შეუშლის. ამდენად, საზოგადოებრივი საქონლის ეფექტიანი მიწოდება ბევრად უფრო მეტ სირთულესთან არის დაკავშირებული, ვიდრე კერძო საქონლის ეფექტიანი მიწოდება. კერძო საქონლის მიწოდებას ბაზარი უზრუნველყოფს თვითონ. კერძო საქონლის მყიდველები საქონლის შეფასებისას შემოიფარგლებიან იმ ფასით, რომელიც გადახდისათვისაც ისინი მზად არიან, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ იქნება ისეთი შემთხვევა, დიდბოდიში თუდად ვთქვი, როდესაც გამყიდველები დაუშვათ თავიან დანახარჯებს, არ გამოხატავდნენ იმ ფასში, რომლის დახარჯვისათვისაც ისინი მზად არიან. ამისაგან განსხვავებით, როდესაც მყიდველი აფასებს რაღაც განსაზღვრული თანხით მოცემულ კერძო საქონელს და გამყიდველმაც იცის ის დანახარჯი, რაც გასწია ამ საქონლის დამზადებისაგან, დანახარჯის სარგებლობის შემთხვევაში არ ჩანს ის ფასის სიგნალები, რომლის მიხედვითაც შეიძლება მთავრობამ მიიღოს გადაწყვეტება აი ასეთი საზოგადოებრივი საქონლის საზოგადოების უზრუნველყოფისათვის. ამდენად, მათ მიერ შესრულებული გამოთვლები, რომლებიც საზოგადოებრივი პროექტების დანახარჯებისა და მათ გამოყენების სარგებლობას ეხება, უკიდურეს და უკეთეს შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ მიახლოებითი არის.
Ich glaube, du trend wiederaufbrebt Salto-Ressource. Rache id leba tkwat Salto-Ressource btan da kaushirebit. Salto-Ressource bi sazogado ebriv sakonelitan sakondis mzgavsat araris gamorit skwadi. Es resource bi upasua velastwis vins mis gamorenebas moisurwebs. Magram Salto-Ressource bi zarmokmniat metokeobas anu arian metokeobis unarianebi. Eti pirovnebis mier Salto-Ressource gamoreneba amtireps meore pirovnebis mier am ресурсис გამოყენების შესაძლებლობას. Ამგვარად, ბუნებრივი რესურსები ახალ პრობლემებს უქმნიან მომხმარებლებს. Მას შემდეგ, რაც საქონელი მიწოდებულია, საერთოდ მათი მიმწოდებლები, ანუ მთავრობის წევრები შეიძლება ვთქვათ, უნდა დაფიქრდნენ იმაზე, თუ რამდენი საერთო რესურსი უნდა იქნას გამოყენებული. Ამ პრობლემას ადვილად გავიგებ თუ განვიხილავთ საერთო საკუთრების ტრაგედიად წოდებულ კლასიკურ მაგალითს. Დიახ. Ამისათვის შეიძლება პატარა მაგალითი როგორც ამნიშნეთ მოვიყვანოთ და ვთქვათ რომ აი ერთი პატარა ქალაქი რომელშიდაც ამ ქალაქში მიმდინარეობს ეკონომიკური საქმიანობები და ყველაზე ერთ-ერთი ასეთი ეკონომიკური საქმიანობა ეს არის ცხვრის მოშენება. Ქალაქში მრავალი ოჯახია, რომელთა წავს ცხვარი. Და სწორედ მათი შემოსავლის ძირითადი წყარო არის აი მეცხვარეობიდან მიღებული შემოსავალი. თავდაპირველად ცხვრები უმთავრესად ქალაქისთან ახლოს მდებარე საძოვრებზე ძოვენ. Და ეს საძოვარი არის ქალაქის საერთო საკუთრება. Იგი არ ეკუთვნის ასეთ ოჯახს. Ქალაქის მცხოვრებები ამ საძოვარს როგორც აღნიშნეთ კოლექტიურად ფლობენ და ყველა ოჯახს აქვს უფლება ცხვარი ამ აძოვოს აი ამ საძოვარზე. Მაგრამ როგორც აღნიშნეთ კოლექტიურ ფლობას არც ისე კარგი შედეგი მოაქვს. Რამდენადაც მიწა საკმარისზე მეტი შეიძლება იყოს და ვინაიდან ყველა შეუძლია თავისი ყარი ამ საძოვარზე აძოვოს, იმ საძოვარზე აძოვოს, სადაც მოისურვებს, ამიტომ საერთო საკუთრება მეტოქეობას არ წარმოქმნის და მოქალაქეებს არანაირ პრობლემას არ უქმნის. Და ერთი შეხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ქალაქის ყველა მაცხოვრებელი ბედნიერია. Მაგრამ გადიწლები ქალაქის მოსახლეობა იზრდება და იზრდება იმ ცხვრების რაოდენობაც, რომელიც ამ საერთო საძოვრებზე ძოვენ. Ცურისფარა როგორც აღნიშნეთ იზრდება, მიწა კი უცვლელი რჩება. Და ამის შემდეგ მიწა თანდათან ღარიბდება, კარგავს იგი თავის აღდგენის უნარს, საბოლოო ჯამში იფიტება, დგება პერიოდი, როდესაც ეს ამ მიწაზე ბალახი აღარ იზრდება. Და ერთ დროს აყვავებული მეცხვარეობა შეიძლება განადგურების პირზედაც მივიდეს და აი ამით მრავალმა ოჯახმა დაკარგოს საარსებო წყარო. ხლა დავწვათ კითხვა, რამ გამოიწვია ეს ტრაგედია? ეს ტრაგედია ალბათ გამოიწვია იმას, რომ მეცხვარეებმა დაუშვეს ცხვრის უსაზღვრო მოშენება, შემდეგ აქ გაყოფილი არ იყო ის საზღვრები არ არსებობდა, რომელიც განაცალკავებდა ერთმანეთისგან კერძოდა საზოგადოებრივ სტიმულებს და აი ამის შემდეგ მივიდა საზოგადოება ქალაქის მაცხოვრებლები იმ დონემდე, რომ საერთოდ დარჩნენ უსახსროდ. Ჩვეულებრივ ეს კერძო საერთო საკუთრების ტრაგედიის მიზეზი ეს არის გარე ეფექტი. Როდესაც ერთი ოჯახის ცხვრის ფარა საერთო საძოვარზე ძოვს, სხვა ოჯახებისათვის ხელმისაწვდომი მიწის ხარისხი ცირდება. ადამიანები საერთოდ უარყოფენ ამ უარყოფით გარე ეფექტებს და საკუთარი ცხვრის ფარას ვერ ამცირებენ. Რის შედეგადაც ვიღებთ უკვე ცხვრების ჭარბ რაოდენობას და რამაც გამოიწვია აი ასეთი ტრაგედია. Ай, ეს არის
როგორც აღნიშნეთ, საერთო საკუთრების ტრაგედია. Საერთო საკუთრების ტრაგედიას უზრუნველყოფა შეუძლია და უზრუნველყოფა ბოდიშით რეგულირება შეუძლია მთავრობას, იმითო რომ დააწესოს მან გადასახადი ან არეგულიროს საერთო რესურსების მოხმარება, ან კიდევ გადაკნას საერთო რესურსები კერძო საქონლად. აი ეს არის ერთადერთი გამოსავალი საერთო რესურსების შემდგომი გამოყენებისათვის. საერთო რესურსების მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ასევე, რომ ეს არის სუფთა ჰაერი, ნავთობის საბადოები, გადატვირთული გზები, თევზები და ვეშაპები და სხვადასხვა ბინადრები ოკეანეებში და ასე შემდეგ. ესენი ყველაფერი წარმოადგენენ საერთო რესურსების მაგალითს. ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორც აღნიშნეთ, ამასთან დაკავშირებით აქვს საკუთრების უფლებას. საკუთრების უფლების მაგალითი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დასკვნის სახით შეიძლება წარმოვადგინოთ და რომელსაც შეიძლება ვთქვათ, რომ ბაზარი ვერ ახერხებს რესურსების გონივრულად გადანაწილებას, როდესაც საკუთრების უფლება არ არის განსაზღვრული. როდესაც საკუთრების უფლება არ არის, არ არსებობს, ეს იწვევს ბაზრის ჩავარდნას და მხოლოდ მთავრობას შეუძლია ამ ფაქტის რეგულირება, ამ ფაქტის გადაჭრა. მთავრობა შეუძლია გადაჭრას პრობლემა საკუთრების უფლების განსაზღვრით და საბაზრო ძალების მიმართვით ეკონომიკის ეფექტურობისაკენ. კერძო პირთა კონკრეტული ქცევის რეგულირებით და ასევე საქონლის თავის მიერ მიწოდებით, ანუ მის მიერ საქონლის მიწოდებით. აი ამით შეიძლება დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი ლექცია და გავაკეთოთ რამდენიმე დასკვნა თემის ორივე ნაწილიდან. უპირველეს ყოვლისა, ის დასკვნა იმის შესახებ, რაც ეხება გარე ეფექტებს, რომ არაკომპენსირებადი ეფექტი, რომელიც საქონლის წარმოებასა და მოხმარებას აქვს მესამე პირზე, არის გარეგანი, ანუ გარე ეფექტი. შემდეგ, უარყოფითი გარე ეფექტი ბაზრის წონასწორობას გადაწევს სოციალური ოპტიმუმიდან და დადებითი გარე ეფექტი იწვევს ბაზარზე სოციალურად ოპტიმალური რაოდენობის ზრდას წონასწორობასთან შედარებით. გარე ეფექტის დაძლევა მიიღწევა კერძო მოლაპარაკების და უკიდურეს შემთხვევაში, თუ კერძო მოლაპარაკება ვეღარ გაჭრის და ვერ მოახდენს გავლენას სახელმწიფოს ჩარევის გზით. ეხლა დასკვნები, რომელიც შეეხება საზოგადოებრივ და კერძო საქონელს. ეს რომ აქ შეიძლება ვთქვათ, რომ საქონელი განსხვავდება ერთმანეთისაგან იმის მიხედვით, გამორიცხვადია ის თუ მეტოქეობის უნარიანი. ბაზარი უკეთესად მუშაობს, როდესაც კერძო საქონელთან გვაქვს საქმე, რომელიც არის როგორც გამორიცხვადი, ისე მეტოქეობის უნარიანი. საზოგადოებრივი საქონელი არ არის ას გამორიცხვადი და ას მეტოქეობის უნარიანი. უბილეთო მგზავრის პრობლემის გამო მთავრობა აწესებს გადასახადებს. საერთო რესურსები არის მეტოქეობის უნარიანი, მაგრამ არა გამორიცხვადი. რადგან ადამიანები ვერ აკონტროლებენ თავიანთ საერთო რესურსებს, ან თავიანთ მიერ საერთო რესურსების გამოყენებას, ისინი იყენებენ მათ გადაჭარბებულად. მთავრობა ცდილობს შეზღუდოს საერთო რესურსების რეგულირება, გამოყენება უფრო სწორად, რეგულირებისა და გადასახადების საშუალები. აი ამით შეგვიძლია ჩვენი დღევანდელი ლექცია დავამთავროთ და შეკითხვებს ველოდები სემინარულ მეცადინეობაზე.